Mogesalmit, chemo dzirpaseba da chemo kargebo, chemo mshvenieri, bo dges gavaketo chveni gashlar, vot vaketeb traditsiulas. Momdevno qvirispt aro prognozi. Ekha ratkma unda chven gavaketot nakhot ra energiebshe ikneba es qvira, kho ragats movlenebi sheileba gvachvenan rame. Da, როგორც ყოველთვის იცით ხო, ვინც არის ეს გეუბნებით, რომ ჩვენ ახლა გვაქვს სამი სფერო, ეს არის კარიერა, ეს არის ნუ სამსახური ბიზნესი ვის რა გაქვს. აქ არის ფინანსები, ურთიერთობა, შეიძლება სამივე რეზონირდება, შეიძლება რომელიმე აქ იქნება სიგნიფიკაცია, ეხლა რა ხდება, რომ მიხვდეთ. აი ესეთი პრინციპით მუშაობთ ჩვენ. ვნახოთ ეხლა მთავარი energia ta abdut ehla chven ra ikneba ra gvelodeba raze unda mivaktsio chven uratqeba momdevno qvirashi ase iqos ehla survile ager tsina damaviqda ise shevede gashlashi ro damaviza survile vanande chaifikret me ehla nakhot ehla kariera samsakhuris stavla sheileba zogistvis kho anu sakmiani aseti tema ares da აქ ვნახოთ ვისთვის იქნება, რა თქმა უნდა ვნახოთ ეხლა რა ხდება და როგორ იქნება რანაირად განვითარდება სიტუაცია მომდევნო კვირაში. ანუ ეხლა რა ხდება, ვნახოთ აქ როგორც სიგნიფიკაცია, რომ მიხვდეთ რომ ეს თქვენთვის იქნება რა ცვლილებები ან რა მოვლენები იქნება და რჩება. აი, აკეთ უნდა ხარ. Так, შემდეგი ვნახოთ აქ ეს და აქ ზემოთ რა დაინახოთ მე. Так, შემდეგი ეს არის უკვე ფინანსები, ფინანსური მდგომარეობა. ეხლა როგორი გაქვთ, ეხლა ვნახოთ. თუ თქვენი იქნება ეს პოზიცია, რა თქმა უნდა. მე ვნახოთ როგორ იქნება. ეხლა რა ხდება თქვენთან? ეხლა. Так, რა იქნება ვნახოთ. Рчева. Так. Ну, радма онда уртиертоба. Раз ехеба уртиертобас, эсет нахот, ჩვენ ეხლა რა ხდება და რა იქნება? რა იქნება? ხო, რაღაც მინდა და აი. Да, კიდე რა დაგთხოვოთ, იცით? აი, რამე თემები მომწერეთ რა, აი, უფრო მნიშვნელოვანი, რომელი არის თქვენთვის ურთიერთობაზე, რადგან გადმოვედი. ეხლა მე ამ კარიერაზე და ფინანსებზე როგორ შეგვიდეთ, კვირა შეერთხელ გავაკეთებ ხოლმე, მაგრამ უფრო ისეთი თემები, რაც გინდათ, მომწეროთ და გავითვალისწინებ. რა იქნება? და რჩება. Всё. Да, вот. А ну ра энергиებში იქნება ეს კვირა ნახოთ. ძალიან კარგი სხვათა შორის სიტუაცია მე მომწონს, იმიტომ რომ აქ არის როგორი სიტუაცია, ადამიანი, რომელიც აქ არის გამოსვლა რაღაც რთული სიტუაციიდან. იმიტომ რომ თქვენ მოგეცემა ძალა იმისათვის, რომ მოერიოთ სულ ყველა პრობლემები თუ რამე გქონდათ, შიში თუ გქონდათ დაუშვათ ახალი რამის დაწყებისას, ნუ რამდენადაც მე ვიცე ახლა აი სულ ძალიან ძალიან ახალი რაღაცა პროექტების დაწყება ახლა არ არის სასურველო. სადღაც მე მგონი 14 სექტემბრამდე. Ну, ეს მე გითხარით თქვენ წინა გაშლაშიც, რომ ეს ასტროლოგების პროგნოზი და მოусმინეთ ის ესეც საინტერესო არის, მაგრამ აქ არის როგორი მომენტი, იცით, თითქოს ამ კვირაში მოგეცემა თქვენ ზალა შეიძლება თქვენ ადრე რაღაცა გქონდეთ ჩაფიქრებული, ხო? და ეს რაღაცა ვერ გააკეთეთ, ხო? სულ რაღა დაბრყოლებები გქონდა, ან ფიქრობდით, ან ვერ რისკავდით, ვერ ბედა, ეს შეიძლება ნებისმიერი სიტუაცია იყოს, შეიძლება თქვათ გადასვლა სხვა სამსახურში. Ну, ჩვენ ახლა ნახავთ, რა თქმა უნდა, აქ, ხო? შეიძლება ბოდიში ეს ხება, თქვათ, ახლა რაღაც ნაბიჯის თუ ურთიერთობას არ აქვს მნიშვნელობა. აქ არის ეს პერიოდი, რომ თქვენ უკვე ანუ ძალაც იქნება თქვენს მხარეს და თქვენ შეძლებთ. ანუ თითქოს რაღაცა ბოლო ბიძგი იქნება და გააკეთეთ. მოდით ნახოთ ახლა რომელ სფეროში ეს იქნება და რას დაუკავშიროთ, რომ არ ვიმკითხავთ ჩვენ, ხო? ანუ პირველი ჩვენი არის სფერო, ეს არის კარიერა, ხო? სამსახური, ვის რა გაქვთ ახლა ნახოთ, ვის ის იქნება.
აქ ზუსტად ნახეთ რა საინტერესო არის რა. Ano, აქ სიტუაცია იქნება ვისთვის, ვინც არის ახლა შეიძლება საზღვარგარეთ, ვინც მუშაობს ინტერნეტში, ვინც მუშაობს უცხოელებთან, აი ეს იქნება თემა თქვენთვის რა მხრიდან. Შეიძლება დავუშვა თუ ან თუ არც რაც მე თქვი ჩამონათვალე მან არა გეტყვით თქვენთვისაც რა შეიძლება იყოს აქ. Ano, პირველი ვინც დავასახელე თქვენთან როგორი მომენტი არის რაღაცა პერიოდი დასრულდა სადაც თქვენ დავუშვით ახლა ნუ მუშაობდით იყავით დაკავებული საქმით რომელიც თქვენ მოგწონდათ მაგრამ ახლა თქვენ ფიქრობთ უკვე სხვა რამეზე ან განვითარებაზე რაღაცა მასშტაბური კიდე შეიძლება როგორი იყოს ისე აი დავუშვით ქონდათ ერთი მაღაზია ეხლა თქვენ თქვით რომ არა მე ხა კი მაყოფილი ვარ იმით რაც არის მაგრამ ეხლა მე უნდა გავაკეთო ქსელი სხვადასხვა 21 ვინც დაბადებულები ხართ აუცილებლად ეს გაითვალისწინეთ და ნუ მატრიცაში თუ გაქვთ 21 ენერგია ფულის კარმაზე ეს არის აი ადამიანი რომელიც უნდა იყოს მასშტაბურად უნდა მუშაობდეს რა არ შეიძლება მაგისტვის აი დაუშვით ნუ პატერაობის შეჯდომა არა თუ ინტერნეტში მუშაობ, თქვენი საქმით ხარ ძალიან კმაყოფილი, მაგრამ აქ რაღაცა პერიოდი თქვენი სრულდება და უნდა დაიწყოთ რაღაც ახალი, ფიქრობთ, ეძებს შეიძლება, მაგრამ აქ ჩვენ უკვე გვაჩვენებენ რას, რომ მოგეცემათ იმისი ძალა, რომ თქვენ ეს საქმე, რომელიც ჰქონდათ ჩაფიქრებული, უკვე გააგრძელოთ რა, იმიტომ რომ აქ გეუბნებით, აქ შეიძლება ადამიანი ვერ რისკავდა, მაგრამ აქ უკვე სამყარო გეხმარებათ. გაიგეთ, სამყარო გეხმარებათ, მაღალი ძალები გეხმარებიან და გაძლევენ იმის საშუალებას, რომ თქვენ ეს გააკეთოთ. ან ეხა შეიძლება ხართ, აი გეგმავთ, მაგრამ უკვე ჩვენ გვაჩვენებენ, რომ აი აქ აუცილებლად ეს სიტუაცია უნდა დასრულდეს რა, ანუ უკვე ძალიან გაწელილი შეიძლება იყო და მოვიდა უკვე შეიძლება ნერვიულობდეთ. აქ და თქვა შეიძლება სამსახური გინდოდა წასვლა დაუშვათ სამსახურის გამო საზღვარგარეთ თქვა ვიღაცას იქნებ დაუშვათ ახლა ან დედა ან დაყავ თქვა იქ ან ცოლი თუნდაც ხო ან საყვარელი ქალი ხო ბიჭებისთვის და გინდოდათ იქ დაუშვათ ახლა წასვლა თქვენ და ვერ ბედავდით აი აქ მოგეცემათ საშუალება ნუ ყოველ შემთხვევაში ახლა აი გეგმავთ მაგრამ აქ უკვე გაჩვენებენ რომ თითქოს მაღალი ძალები თქვენსკენ ექნებიან და მოგეცემათ ეს საშუალება სამსახურს რაც ეხება რას გველოდება რა გველოდება ძალიან კარგი არკანები მოდის ანუ ნახეთ ახლა რა გელოდებათ პირველ რიგში რა თქმა უნდა შეგვიძლია გითხრათ რომ так რა გელოდება ახლა ვერთი წამი აი საინტერესო ის მომენტები არის ნახეთ რა საინტერესო მომენტები სამსახური რაცაც ანუ აქ როგორი მომენტი მე 15 ენერგია ეს არის ყოველთვის როგორი იცით ანუ როცა ადამიანი მაინც ყველაფრის მიუხედავად ნახავს გამოსავალს ერთი ეს მოიცოდე და ნუ იმდრო ძალიან საინტერესო გეტყვით ახლა აქ ძალიან საინტერესო სიტუაცია ეს რა არის ა всё სრულდება რაღაცა პერიოდი ნახეთ გოგოებო და ბიჭებო ვინც მუშაობ თქვენ ახლა კლიენტებთან ხო შეიძლება იყოს სიტუაცია ისეთი როცა რო თქვენ ახლა დაუშვათ ნუ ელოდებოდით თქვა დიდ ნაკადს მაგრამ არ მოდიოდა ეს ნაკადი ხო ნუ არ იყო ვერა ანუ შეიძლება даже სიტუაცია რო თქვენ ახლა პრინციპში და იყავით რაცაც არ უნდა გაგიკეთებიათ სიტყვაზე შეიძლება რეკლამას აკეთებდით შეიძლება თქვათ ახლა ნუ რაღაცას რო მოგეზიდეთ ხალხი ხო არ ხდებოდეთ დაუშვით ინტერნეტში თქვათ ხო მუშაობთ სიტყვაზე და მე მაქსიმალურად ყველაფერს ვაკეთებ მაგრამ რაღაცა სიტუაცია იყო ისეთი რომ არ გამოდიოდა ხო აი აქ აუცილებლად მაღალი ძალები დაგეხმარებიან და უკვე კი ბატონო იქნება ფულიც იქნება შემოსავალიც და ახლა ჯერ ფულს არ გადასო მაგრამ 15 არკანი ამ შემთხვევაში გვეუბნება რომ აი თითქოს როგორი მომენტი იყო იცით რომ ბევრი ადამიანი უნდა შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში ვინც თქვენ და ვისაც საჭირო იქნება თქვენ
იმათვის, ვინც თქვათ გოგობა ეძებთ თქვენ სამსახურს და ვერ პოულობთ თქვათ ხო, აუცილებლად მოხდება სიტუაცია ისეთი, რომ თქვენ იშოვეთ მაგან კიდე ნახეთ როგორი მომენტი. Შეიძლება გოგობა თქვენ ის ოჯახებს შემოშობ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს სიტუაცია. Ძალიან გინდა თქვენ სხვა სამსახური, რომელიც თქვათ უფრო მეტად ანაზღაურებიანი, ან შეიძლება თქვათ არის სიტუაცია, როცა იქ სადაც ხართ უკვე, ანუ აღარც გიხარიათ არაფერი, არც გიხდიან იმდენს როგორც გიან, ნუ ყოველ შემთხვევაში უფრო მეტი გინდათ, ხო? აი აქ არის ერთი ვარიანტი, რომ შეიძლება თქვენი ეს სიტუაცია დასრულდება და მართლა მოგეცემათ საშუალება სხვა ოჯახში წასვლა, მაგრამ ვიღაცისთვის შეიძლება ჯერჯერობით კიდე გადაჩერებენ. იმიტომ რომ გჭირდებით თქვენ და შეიძლება გითხრან, რომ იცი რა არის, ცოტა ხანი კიდე გჭირდები რა, გეხოცები თქვა და მერე წადე, ხო? და შეიძლება თქვა ან ბოლო კვირა ხართ, ან ბოლო თვე, ხო, გააჩნია და მერე თქვა მოგეცემათ საშუალება, იმიტომ რომ აქ კიდე შეიძლება ძალიან იქ მოხდებით, სადაც ძალიან გინდოდეთ. ეგეც შეიძლება იყოს, აი აქ. ბევრი ხართ, ამიტომ ვამბობ ბევრ ვერსიას. გაიგეთ, თქვენი უნდა დაიჭიროთ ყოველთვის საჯარო გაშლაში. მე არ შემიძლია თქვა მხოლოდ და მხოლოდ ერთი ვერსია, გაიგეთ რა ხდება. Ანუ აქ რაღაც, აი რაც გითხარი მე. აქ ლოდინი მთავრდება, ლოდინი მთავრდება, გაიგეთ რა ხდება? Ანუ უკვე თითქოს მოგეცემათ, ვინც მუშაობს გოგობა ეზოტერიკოსებო თქვენ, აქაც სამსახურში რაც არის, ანუ მოვა ბევრი ადამიანი, ვისაც იქნები თქვენ საჭირო. შეიძლება იყო რაღაცა ეს პაუზის მომენტი, აქ შეიძლება თქვენში ხდებოდა რაღაცა ტრანსფორმაციები და მაგიტომაც აქ იყო ცოტა დასტოპებული სიტუაცია, გაიგეთ რა ხდება? ეხლა ეგ სიტუაცია გაერკვა და ეხლა თქვენ ისევ შეძლებთ დახმარებას ადამიანების. ეს ეხლა ვინც პრაქტიკოსები არიან გოგოები, რომ 15 არკანი ყველა ვარიანტში ეს თემა უნდა თქვა. ფსიქოლოგები კიდე გოგოებო თქვენს იგივე, იმიტომ რომ ეხლა ეს პერიოდი იყო ტრანსფორმაციერებული, ხო, ტრანსფორმაციები ხდებოდა. ანუ აქ რაღაც პერიოდი სრულდება ისეთი, რომელიც, ნუ, შემა ფიქრობდეთ საიდან რა გავაკეთო როგორანაირად და ეს პერიოდი დასრულდება, პერიოდი მოლოდინის და გექნებათ უკვე საშუალება მოგეცემათ, რომ იმუშაოთ. კი, ძალიან გაგიხარდებათ და აქ არის ზუსტად ის სიტუაცია, რომელიც თქვენ ჩაიფიქრეთ, ნამდვილად იქნება ძალიან კარგი და ვიღაცებს კიდევაც მოუყვებით, რომ აი როგორი მქონდა პრობლემები და როგორ გამოვიდე ამ პრობლემებიდან, აქ გამოსვლა არის პრობლემებიდან, გაიგეთ რა ხდება? კაი, მოდით ახლა ნახოთ ჩვენ თქვენ ფინანსური მდგომარეობა. ფინანსები. თქვენ ახლა რა ხართ, იცით აქ რა ხართ, რა ხართ და კარგები ხართ. აქ უფრო მაჩვენებენ რას? ადამიანი, რომელიც ახლა აკეთებს თავის საქმეს, რომელიც პრინციპში რო თქვა, რომ არ მოსწონს მაგას ვერასოდეს, ნუ ვერ ამით ვერ ვეტყვი, მაგრამ უბრალოდ რაც ეხება ფინანსებს, ხო? რასაც თქვენ ან და აი ისეთ როგორ არ დაჟე ძალიან დამოკიდებული ხართ აი აქ ამ პოზიციაში თქვენ იმ შემოსავალზე, რომელიც უნდა მიიღოთ. აქ მე ვერ ხედავ თქვა და ვიღაცა ეხმარება ან რაღაცა და რაღაცა. არა. აქ ადამიანი არის პოზიციაში, როგორიცით. მე ვიცი, რომ რაღაცა ეხლა იცვლება, აი იმიტომ თქვი აქ ეზოტერიკოსი შეება გოგოებმა, ვინც იცით თქვენ, რომ აი ეს ცვლილებები რაღაცები რაც ხდება ეხლა ჩვენ სივრცეში, ხო? იცით თქვენ, რომ ეს მასეა. აქ ადამიანი არ არის ესეთ სიტუაციაში, კი შეიძლება ეხლა ცოტა სირთულეები შეემთხვა მაგას, მაგრამ აქ პოზიცია იქნება იმ ადამიანის, რომელიც იცის ძალიან კარგად და ზჯერა, რომ რაც არ უნდა იყოს ეხლა, მაინც ჩემთან ჩემი, ნუ, შემოსავალი მოვა, რაღაცა პერიოდი დასრულდება აუცილებლად და მე მაინც ვაკეთებ ჩემ საქმეს, რომელიც მე მომწონს, თუ, ნუ, ხო, დაკავებული არის თავისი საქმე და მაგ გულით ვაკეთებ იმას, რასაც ვაკეთებ. კი, შეიძლება ამ წუთში არა მაგ ისანაც ხაურობა, რომელიც მე მინდა რომ მქონდეს, მაგრამ მაინც მე ვაკეთებ, არ ვნებდები. გაიგეთ, არის ზოგჯერ სიტუაციები, რომ თქვა, ან შეკპირდნენ და არ მოგიტანეს, თქვა, ჯერ ხელფასი სიტყვაზე ვიძახე, მაგრამ მაინც ადამიანის ახლა უყვარს თავის საქმე და აკეთებს და ელოდება, როცა იქნება, ხო?
ან სხვადასხვა სიტუაციები. მაგრამ ნუ ან ეხმარება და უშუალოდ ეხლა თქვათ, ეხლა გოგოები ვინც თქვათ მუშაობთ ოჯახში, შეიძლება ნუ ეს აღარ გამიმეორებთ 15 ჯერ ანუ მიმიხვდეთ და ვისი პოზიცია ექნება. Რა გელოდებათ? Ra gelodebat, zustat, ai ak vins moitmens, is moigibs, ho, ai gatibi situacija, ro, outsilodat, ikneba situacija, tu daužot, ko empi krobdeta, zoks, man magali, ticero, ui, survili, kokoj, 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 Ehă, gămaxem de exuianze, pentacle. Ala, ehă, nahă, trahteba. Auțilebat, ikneba situația, i se tirut contant amova, finansurim, dugomariu, bagdaiț, obstreiali. Es, momismim, terasul de sare, pipirut concurențe, zelenok, hotra, imitorum, ridic arunda, e hotdek, avebule, arak, nișnul, bă, mitu protumușa, hotan, da, uș, da, se șende. Იცოდეთ რომ ყოველთვის თქვენი მოვა თქვენთან, ხო? Და ამიტომ აქ თქვენ როგორ ხართ, იცით როგორ იქნებით. Პრინციპში სიტუაცია რომელიც არაფრით არ ლაგდებოდა თუნდაც და იყავეთ უკვე ისეთ მომენტში რომ შეიძლება ფიქრობთ რომ ну ვერ ვაკეთებ მე იმას რაც მე შეიძლება დახმარება გინდოდეთ ვინმისი არა შეიძლება თქვა ხემძღვანელი ხარ თქვენ და გაცემა გინდოდეთ ხელფასების და ვერა. Ну არა აქვს მნიშვნელობა. Ai ac situația gaercova, ძალიან gaercova, იმიტომ რომ კი, გამოდიხართ ამ რაღაც хаოსიდან. კი. Ai თითქოს როგორი მომენტი იყო, თითქოს რაღაც დაბლოკილი სიტუაცია ქონდა და გაიგე და ეხლა თქვენ მაინც გაუმკლავდებით მაგას. ყველანაირად, ай მე რო გეუბნებოდ, ай აქ ვინც თქვა ეხლა რეკლამას აკეთებდა ან რაღაც სხვა რამეებს რო აკეთებდი თქვენ, ეს სიტუაცია წინსვლა გექნებათ რა და უფრო როგორ არის იცი, უფრო გაძლიერდებით რა ფინანსურად, უფრო გაძლიერდებით კიდევაც. აა განულება მიდის, გაიგეთ განულება. Google Box, შეიძლება ვიღაცა მართლა, ვიღაცასთან ექნება აი წამოვიდა ინფორმაცია, რომ მოულოდნელად შეიძლება მიიღებ თქვენ რამე ანაზღაურებას, ან ნახეთ კომრიზგან რომელიც ვთქვათ ელემენტები და ეგეთი რაღაცები, ხო, ან რაღაცა ნუ მოლაპარაკება გაქვთ თქვენ და თქვათ ეხლა ბავშვების გულისთვის თქვათ რაღაცა თანხას მიიღებ თქვენ აქ, ხო? Plus kide nahat ekhla ak ra khteba chota ise iqavet pultan zegleti kharjebe da egeti ramebi ar gindat imetom rom ar mugatqon ak sheleba vigatsam shemoktavazos tken iyoli pulis shovna da zalyan iseti adamiani sheleba iqos romelits getqos ro ai zaamagari ragatsao da zalyan iseti situatsia ares ro uspat advilat miivegot chvenakidan tankhebs da ase shemdeg ak aris gabtkhileba არ დაუჯეროთ. გაიგეთ, არ დაუჯეროთ, არავითარ შემთხვევაში. Ჯერ კარგად შეამოწმეთ, იმიტომ რომ მე არ მოხდეთ რაღაცა გაუგებრობაში. გაიგეთ, რა ხდება? აი აქ ამასაც კიდე ახარჩევაში რა ხდება, ხო? აქ რაღაცა პერიოდი რთული. Aha, გაუძლებთ თქვენ ამას. Აქ სრულდება რაღაცა, იცით რომ გას მაჩვენებენ რომ რთული პერიოდი რომელიც თქვა გაგიგრძელდა შეიძლება კაი ხანი და იყო როგორ აი კი არ შემიძლია თქვა რომ თქვა თუ სუნთლა თუ ფულოთ იჯეკით მაგრამ აი ცოტ-ცოტას რასაც აი ვცდილობდით მაქსიმალურად გამოსულიყავით იმ თანხებით რომელიც შემოდიოდა რაღაცას ნუ უკავდებოდა თქვენ პრობლემებს დაუშვოთ ხო ეს პერიოდი რთული დასრულდება იმიტომ რომ მოდეს მე იმპერატრიცა ყოველთვის არის შემოსავალი რა ეს არის თან კარგი ფული აი ეგეთ კარგი ფული და თან აღმოჩენებენ რომ სიტუაცია მაგრდება ანუ უფრო ფინანსური სიტუაცია უფრო მიიღებ თქვენ იმ საქმეზე რომელიც ხართ თქვენ დამოკიდებული და ხართ იმისი პროფესიონალი აქ უეჭველი მიიღებ თქვენ აქ ნაცხაურობას მაგრამ ისიც გაფრთხილდეთ რაც გითხარით რა რომ არ დაუჯერეთ გოგოებო კიდე ერთი რაღაცა რომ შეიძლება იყოს აქ ერთი მომენტი, გოგოებზე რატო გეუბნებით, რომ შეიძლება დაგპირდებათ
თქვენ მამაკაცებმა გეტყვის რომ კი მე დაგეხმარები, მე მოგცემ ფულს, თქვათ ახლა გჭირდება თქვათ რამისთვის და მაგრამ საბოლოოდ თქვენ მოგიწევთ თვითონ ამ ფულის შოვნა. Ragazzi, tu dacă l-ai cirit, tu ai cu el o debit, da, mi-e mareva, nu e o debit, tu ai cu el, nu, ragazzi, maga ara, și e zileba, ar mohtes, da, e cu el, tu ai mogicet, am sirtul iubesc, cam cu aveva. Vihați, este esit, kneba, mai găti informația, rau, kna, rați, mă duc, imas, geobne, de tho, magam gaum cu al debit, zag, kneba, magicit, de tho, magali, zalebe, mai zda, ghi, mareva, o la variante. Da, urtiertoba vnahot rakhteba. Urtiertoba rakhteba, urtiertoba, urtiertoba. Gogoebo, chemo lamazebo, chemo siharulebo, ak ekhla pervisi pozitsia. Ak upro ikneba pozitsia, rotsa, itset vistan khart, vistan khart itset. Ak aris flirtis tema. Ano nakhat ai ekhla am tsutshi. Vigața ce flirtăm eba tkven. Tkven es mogtsond. Imitom rom kargat grdznobt tavs. Ksi amoumnebt es u qolaperi. Ak vigața akhal gazrda, ya ba tak skazala, ase getqodit. Ares iseti pirovneba, romelisats tkven zalyan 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 easy davt. Romelisats tkven zalyan zalyan enatrebit. Romelicet ძალიან ძალიან უნდა თქვენთან ურთიერთობა გოგობა აქ ვიღაცა აქ არის ფლირტი. Აქ არის პოზიცია იმათვის, ვისაც აქ ფლირტი. Მე არ გეტყვი თქო გათხოვილი ხართ, არა ხართ, თავისუფალი. Აქ არის ეს მომენტი, როცა თქვენში იხსნება რაღაცა, თქვენ გრძნობთ აი აქ, რომ მე ვარ ძალიან მიმზიდველი, მე ვარ ძალიან სექსუალური, მე ვარ ძალიან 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 ესეთი გოგო, რომელიც აი ნუ და აქ უკეთებდებით რაღაცა ესეთი პერიოდი, როცა ეს არ არის პოზიცია იმათი, ვისაც აქ თქვათ ახლა უკვე მყარი ურთიერთობა, ჩვენ ვნახოთ მაშინ, იმიტომ რომ აქ ვიღაცესთვის ვინც დასაწყისში არის, გაიგეთ, კი ბატონო, და აი აქ ამ ადამიანს ზუსტად, კი ბატონო, აი აქ ექნება როგორი მომენტი, იცით, ეს ადამიანი კიდე გააგრძელებს თქვენზე, ნუ გითვალთვალებს ისევა, ისევ ისე. Da, მაგრამ აქ შეიძლება შემოგთავაზოს ამ ადამიანმა თქვენ შეხვედრა, სადმე შეიძლება დააკპატიჟოს ამ ადამიანმა, რომ აქ თუ დაუშვოთ ფლირტაობ თქვენ, ეს შეიძლება იყოს ინტერნეტშიც დაუშვოთ ვიღაცამ თქვათ გეფლირტავება და თქვენ ეს ქსია მოუვნებთ, გეუბნებით არ თქვათ რომ არა და შეიძლება ამ ადამიანმა გააკეთოს ნაბიჯი და თქვენ დააკპატიჟოს სადმე. Ან კიდე როგორი მომენტი იყოს. Ხო, დიდი ხანი, რასაც არაკეთებდა, ეს ადამიანი გითვალთვალებს. აი გეფიცებით რა, ყველანაირად, აი გითვალთვალებს, სადღაც საიდან არ ვიცი და. კი, აქ ქნება როგორი მომენტი, იცით? პრინციპში ხა თუ თქვენ ეს ადამიანი ქსიამოვნებს, შეიძლება და კვირდეთ თქვენს რა წადეთ ხა, თუ მაინც ახლა კიდეც შეხოდრა და ქაქ მაგის წადეთ და თქვათ ახლა ყავს დასალევად, რატომ ას არა, მაგრამ ამ ადამიანს კონიცნობთ. Ai acasă pe modul tău, mașină, gogo, bilharam, ram, avem de ce agrule, bi, visat urti, ertoba, ax, da, gras, raza, ai modul tău, modul tău, ai modul tău, mazer, kit, hotehla, visat out, urti, ertoba, tkven, nu, da, ușa, tehla, ai zara, rigat, sa, ha, rigat, nu, bili, ak, rigat, sa, rceva, da, vas, rulot, tu, tu, da, mă, grțe, rulot, e, sra, ai, sunt, ha, ну гугуба ак рагац არ მეუბნები ან კარტები რო თქვენ მაგრამ гугуба აქ არის დიდი ალბათობა სამკუთხედში მოხვედრის კი დიდი ალბათობა ახალი გაცნობა შეიძლება მიგიყვანო თქვენ სამკუთხედში. სულად ფრთხილად იყავით, კარგად გაარკვიეთ, ოჯახი არ ყავდეს ამას. შეიძლება არ გეუბნება. Так, ვისაცა გაქვთ ურთიერთობა, რა გექნებათ? ამ კვირაში. Ну, а гарис, როგორ აქ შეიძლება მაჩვენებენ ეხლა ურთიერთობას მანძილზე, როცა ახლა გექნებათ მიმოწერა, შეიძლება იყოთ ყველა
Nu, acum rugurii momente, e ce la... Și chidevați vă, ha tu hard, tkven, da, ușuat. Manzirze, internet, internet să mă ciune, pentru a că hla și le bat cu un... Tkven și ori să ai să am să huri, ragață, da, e ragață să cme, pentru a amitom, hla și le bat și hodra... Ara, și hodra, are cneba, gerge, lobet. Ara, ara, cu guebo. Vera, ver hedav, ubral o trahte ba, etc. Mimo țara, argi orti ertu ba, kibato noi, dur academia, ne vei, se tișe gneba macro, tipo, sad, koni sa cum etic nebe da cave boli, ubrura, ai visi poziție, ce geti are, sra. Imitul lui Adamian se hla, kit, konzi, upikrop, soțu, nebo, sunda, kontan raze, la parake, მაგრამ ვერ გააკეთებს ის რომ შეიძლება ოჯახში რამე საქმეებია გაიგეთ აი თქვა ხა იქ უნდა იყოს სადაც საჭიროა ახლა გაიგეთ და მაგრამ მიმოწერა იქნება აუცილებლად კი ბატონო და მალე მოვა კი ბატონო რაღაცა თავის საქმეებს გააკეთებს და ნუ აქ დაბრუნება არის უკვე არ ვიცი ის სიტუაცია იყოს სულელი აბა აუცილებლად გადაიჭრება ეგ სიტუაცია, რაც თქვენ ჩაიფიქრეთ. აუცილებლად თქვენ გახდებ, აი მიაღწევთ იმას, რაც თქვენ ჩაიფიქრეთ. აქ სრული სასრულობა 100%-იანი შემიძლია გითხრათ, იმიტომ რომ გვამაღალი ზარები ჩაერთენ. აი ნახეთ, მიხუგით ხარით აქაც. აუცილებელი არის, როცა გეძლება ძალა რომ და გაუმკლავდე ყველაფერს, რაც ჩაფიქრებული გაქვს. Всё, чему сихарулебо, какоцит бევრი. Имеди ყველაფერი კარგად გექნებათ, რასაც მე თქვენ გულით და სულით გისურვებთ. მომავალ შეხვედრამდე.